Meriton Balanchivadze სახელობის ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო თეატრში საზოგადოება ბაღის კიდის წევრის გელა ჯინჭოლაშვილის წიგნის ქუთაისის ტორპედო 2017 წლის საქართველოს ჩემპიონი ფეხბურთში პრეზენტაცია გაიმართა. ავტორმა წიგნი ტორპედოს ფეხბურთელებს მიუძღვნა. ლექსები თეატრალური დასის მარჯანიშვილელების მსახიობებმა წაიკითხეს. როცა ტორპედო გახდა ჩემპიონი 15 წლის შემდეგ, ესე იგი ესეთი დიდი წარმატება ტორპედოს არ ქონია და ამის გამო გადავწყვიტე რომ ყველა ფეხბურთელისთვის პატარა ლექსი მიმეზრო და თავის სურათით გამომეშვა ასეთი ბროშურა. გაკეთდა ეგ წინერ დაახლოებით ბროშურა 20 გვერდი 40 გვერდიანი. მინდა რომ ტორპედოს უფრო მეტი წარმატებები ქონდეს. მოეფერა ქუთაისის საზოგადოება ბაღის კიდის თავოსნობით ფეხბურთის გუნდს რომელიც ჩემპიონი გახდა და ძალიან ესეთი კარგი თამაშის შემდეგაც გახდა ჩემპიონი და უსურო ამას ყოველივე სიკეთე ბედნიერება და მომავალში უკეთესი შედეგები როგორც ევროლიგაზე ისე სხვა სპორტულ თამაშებში. მე დიდი მადლობა მინდა გადავხადო საზოგადოება ბაღის კიდეს ესეთი თბილი შეხვედრისათვის. იყო წიგნის პრეზენტაცია სადაც თითოეულ ფეხბურთელს მწვრთნელს ხალხს ვინც მონაწილეობა მიიღო ამ ყველაფერში მიზნული იყო ძალიან ესეთი საინტერესო ლექსები და ძალიან ჩვენის მხრიდან ძალიან დასაფასებელია ორმაგად მოტივირებულები იქნებიან ფეხბურთელები როდესაც ესეთი ადამიანები რომლებიც ბაღის კიდეში არიან გაწევრიანებული მათგან იგრძნეს ეს სითბო და ეს დამოკიდებულება იმიტომ რომ ქუთაისის ტორპედო დღეს მიაღწია დაუშვა ჩემპიონობას, მაგრამ გუნდი უნდა განვითარდეს, უნდა უფრო გაიზარდოს და ესეთი საღამოები, ესეთი დაფასება იმ ფეხბურთელებს, რომლებიც დაუშვათ, დაიმსახურეს, რა თქმა უნდა, მათთვის სტიმული იქნება